სკოლაში მშობლები რამდენს გატანენ ხოლმე? რავი, 5 ლარი. 5 ლარი? მერე მაგით შენ ყიდულობ რაღაცას თუ სხვასაც ყიდულობ? ჩემ მეგობარს ვყიდულობ ხოლმე. რატო? რავი, ხან ის ყიდულობს, ხან მე ვყიდულობ. უჭირს? არა. აბა რატო ყიდულობ ხოლმე იმას? რავი, მეგობარი ვარ. ჯიგარი ხარ. მოიცა, მეგობარს არ უნდა წავღო ჩიფსი? კი. ხო და წადი უყიდე. აა რა ხუმრობა? 5 ლარს ან 10-ს. 10-ს? აი 10 ლარი რადგინა 8 წლის ბავშვს. 11-ის. 11-ის, როგორ მითხრა, აი უკვე დიდი გოგო ხარ? აი რადგან 10 ლარი გეხო, აი რას აკეთებ 10 ლარით? მექსიკურს ვჭამ. მშობლები რამდენს გატანენ ხოლმე ფულს და თუ გყოფნის? 6 ლარს. 6 რატო? აი 5 რატო არა, ან 10 რატო არა? 6 იმიტომ რომ წვენს ვყიდულობ ხოლმე და ან პერას ან ხაჭაპას. და თუ დამაკლდა და თუ დამრჩა და ჩემ მეგობარს დაკლდა მივცემ. უმატებ ხოლმე ხშირად მეგობარს? კი. 2 ლარს. 2 ლარს? რატო ეგრე ცოტას? ყოფნის? კი. რას ყიდულობ ხოლმე ორ ლარად? ხაჭაპურს. ხაჭაპურს. წვენს არ ყიდულობ. ყოჩაღ, ჯანსაღი ცხოვრებით ცხოვრობ ესე იგი. კაი ბიჭი ხარ, ჩიფსებს ხო არ ჭამ ხოლმე ბევრს? ბევრი ჩიფსი არ ჭამო. მაგრამ ჩიფსს თუ შეჭამო, რომელი ჩიფსი უნდა ჭამო? ბიგსი. სწორია. კაი, რამდენს გატანენ ხოლმე სკოლაში აწერეთ ვიდეოს კომენტარებში.